წლის საერთაშორისო დღის სოლიდარობის ნიშნად დასუფთავების აქციები ზესტაფონშიც მოეწყო. ვინ იყვნენ მისი მონაწილეები და რა მესიჯები აქვთ მათ თანამოქალაქეებისადმი? ზესტაფონის ქარის ელექტროსადგურის მშენებლობისთვის ინვესტორი ცნობილია პროექტის განვითარების პირველი ფაზა ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის მომზადების პროცესი იქნება. დამატებითი მოტივაცია და სტიმული თანამშრომლებისთვის საქართველოს ლაბორატორიაში რეაბილიტაციის მესამე ეტაპი დაიწყო. პერსონალური ინფლაციის კალკულატორის საკუთარი ხარჯების კონტროლის ახალი პროგრამა. მოქალაქეების საკუთარი შემოსავლების კონტროლით პირადი ინფლაციის დაანგარიშებას შეძლებენ. სოფლიო წყლის რესურსების დაცვის საერთაშორისო დღის სოლიდარობის ნიშნად ზესტაფონში დასუფთავების აქციები მთელი ქალაქის მასშტაბით მოეწყო. დღის განმავლობაში აქციის მონაწილეები სხვადასხვა უბნებზე გადაადგილდებოდნენ და მოცულ პერიმეტრებს ნაგვისგან შეძლებისაგვარად დასუფთავებდნენ. აქციის მონაწილეთა შორის იყვნენ მე-4 და მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები. ძალიან შემართებით მხიარულად და რა ვიცი, კარგად გვინდა რომ დავასუფთავოთ თაქავრობა და ჩვენც გვიხარია და ძალიან კარგი არის ასე რომ ვუვლით ბუნებას, ძალიან მიხარია მე თვითონაც, მიყვარს ასეთი დასუფთავებები ხშირად რომ ხდება, ამიტომაც ვცდილობთ რომ თითქმის გავასუფთავოთ აქ რაც ყრია და მიყვარს სუფთა ჩვენი გარემო. დაღლას ნამდვილად ვერ გრძნობთ, იმდენად ერთსულოვანი აქცია არის დავასუფთავოთ ჩვენი ქალაქი. ძალიან მნიშვნელოვანია და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენი მოსწავლეები გრძნობენ ამ პასუხის მგებლობას. ხშირად მოგვიწყვია ხოლმე სკოლის სეზონში ესეთი მსგავსი აქციები, თვითონ სკოლის შენობაშიდაც ძალიან ბევრი ბავშვია მოტივირებული იმისათვის რომ საკლასო ოთახიდან დაწყებული სკოლის ეზოთი დამთავრებული გრძნობდეს სისუფთავეს. დასუფთავების აქციაში მონაწილეობას ღებულობდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და მაჟორიტარი დეპუტატი. ეს არის სიმბოლური აქცია და მოუწოდებთ ჩვენს თანაქალაქელებს რომ გაურთხილდეთ და მოუაროთ ჩვენს ქალაქს, ჩვენს ზესტაფონს. დღეს მიმდინარეობს დასუფთავების აქცია, რომელიც ჩართულიანიან როგორც მუნიციპალიტეტი, ასევე საჯარო სკოლის მოსწავლეები. გამოვიდნენ ბავშვები, ასუფთავებენ კვალიტის დასახლებას ამ მომენტში. რამდენიმე ჯგუფად არიან დაყოფილები და მიმდინარეობს მასშტაბური დასუფთავების აქცია, რათა ვითხოვოთ სუფთა გარემოში. დასუფთავების აქცია პროექტის დავასუფთავოთ საქართველო ფაზა მესამეს ფარგლებში ჩატარდა, რომელსაც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების საქართველოც უერთდება. მოუწოდებ მოსახლეობას, რომ დაანაგვიანებენ თავის ეზოს, თავის ტერიტორიას, მოუთხიდნენ გარემოს და სუფთა გარემო არის ჯანსაღი ცხოვრების საწინდარი. 22 მარტი წლის საერთაშორისო დღეს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურმა ასამბლეამ 1993 წელს დააწესა. ეს არის დღე, როდესაც მსოფლიო საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენებენ თუ რაოდენ მნიშვნელოვანი პროდუქტია სასმელი წყალი კაცობრიობისთვის. ეს დღე საქართველოში აქტიურად აღინიშნება, მასში როგორც სახელმწიფო, ასევე სხვადასხვა კერძო სექტორის წარმომადგენლები არიან ჩართულები. გაეროს შემუშავებული აქვს სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც 2030 წლისთვის მსოფლიოში სუფთა წყალზე ხელმისაწვდომობა ყველა ქვეყანას უნდა ჰქონდეს. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის მიერ 18 იანვარს გამოცხადებული კონკურსის შედეგად მთავრობამ ზესტაფონის მიმდებარედ 150 მეგავატიანი ქარის ელექტროსადგურის აშენებისთვის გამარჯვებული ინვესტორი გამოავლინა. პროექტს კომპანია ჯეოგრაფტი სახელმწიფო კომპანია ენერგეტიკის განვითარების ფონდთან ერთად განახორციელებს. პროექტის ღირებულება $227 მილიონია და ის 50 ტურბინისგან შედგება. პარტნიორებს შორის წილობრივი გადანაწილების შემდეგ 10% საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდზე მოდის. ჯეოგრაფტი
კონტრაქტის წილი კი 90%-ია. Პროექტის განვითარების პირველი ფაზა სრული ტექნიკური ეკონომიკური კვლევის მომზადებას მოიცავს. Ამასთან დაკავშირებით კი საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდისა და ჯეოკრაფტის მიერ დაარსებული საერთო საწარმო ზესტაფონის ქარის ელექტროსადგური საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროს ურთიერთგაგების მემორანდუმის გასაფორმებლად მიმართავს. აღნიშნულთა დაკავშირებით ზესტაფონის თვითმმართველობაში უფრო კონკრეტული ინფორმაცია არ აქვთ. Როგორც ჩვენთან სატელეფონო საუბარში საკრებულოს თავმჯდომარემ დავით მაღრაძემ აღნიშნა, ქარის ელექტროსადგურის მშენებლობის ადგილი სავარაუდოდ დილიკაურის თემი იქნება. Სინჯის მომზადების განყოფილებაში სინჯის მისაღები ოთახის გარემონტებით ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის კიდევ ერთი უბნის თანამშრომლებს გაუმჯობესდათ შრომითი და სოციალური პირობები. საქართველოს ლაბორატორიის კეთილმოწყობილი ფართის პრეზენტაციაზე დასაქმებულებს საწარმოს პირველ ხელმძღვანელთან ერთად სხვა პასუხისმგებელი პირებიც ესტუმრნენ. მთავარი ინჟინრის ვასილ გველესიანის თქმით, ამ ოთახის გარემონტებით საქართველოს ლაბორატორიის რეაბილიტაციისთვის მესამე ეტაპი დაიწყო. Лабораторияში ჩვენ უკვე მესამე ეტაპია რო ამ სამუშაოებს ვაკეთებთ. ორი ეტაპით ფაქტიურად ზემოსართულებზე შეკეთდა ოთახები, მეორე ეტაპზე შემოტანილი იქნა ახალი ტექნიკა და ეს უკვე მესამე ეტაპი, რომელიც უკვე პატარ-პატარა ასე ვთქვათ, ნაწილებად განვითარდება სამომავლოდ, იმიტომ რომ მთლიანობაში შენობა ძალიან დიდია. მისი დაკავება და საქმებულობის ხარისხი ბოლომდე ვერ არის გამოყენებული და ათვისებული და ამიტომ ესე ეტაპობრივად გაკეთდება დანარჩენი სამუშაოები, რომელიც აქ არის დარჩენილი. საერთაშორისო სტანდარტების დაცვით მიმდინარე ხარისხის მონიტორინგი საწარმოში სწორედ ამ უბნიდან იწყება. ფეროშენადნობთა ქარხანაში შემოსული ნედლი მასალების ვიზუალური დათვალიერების პარალელურად მისი ფიზიკო-ქიმიური ანალიზისთვის სინჯის აღება და ლაბორატორიისთვის ჩაბარების პროცესი სინჯის მომზადების განყოფილების ამბუბანზე პირველი პროცედურაა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მენეჯმენტის ამგვარი დამოკიდებულება თანამშრომლების მიმართ, როგორც აქ ამბობენ, მათთვის დამატებით მოტივაციას ქმნის. ჩვენი ხელმძღვანელობის დახმარებით გარემოდა ჩვენი ოთახი, ვიხარია ასეთი სუფთა გარემოში რო ვარ. ახლა უფრო სხვანაირი განწყობა გვექნება სიხარულის, რა ვიცი, უფრო შემართებით ვიმუშავებ, დასუფთავ და აქაურობა და რა ვიცი, ყველა გახარებულები ვართ. დიდი მადლობა ჩვენ დირექციას, რომ ასე გაითვალისწინა ჩვენი მოთხოვნა. დიდი მადლობელი ვართ, რა თქმა უნდა, ქარხნის დირექციას იმისათვის, რომ ყურადღებას გვაქცევენ ყოველთვის იგივე ინვენტარის შემოტანასთან დაკავშირებით, აპარატურის შემოტანასთან დაკავშირებით, რემონტთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ ყურადღების ცენტრში ვართ. ჩვენთვისაც ეს დამატებით მოტივაცია არის იმისთვის, რომ უფრო ხარისხენად ვიმუშაოთ, კვალიფიციურად და დროულად გავაკეთოთ სინჯები და როგორც საწარმოს ხელმძღვანელები ამბობენ, საქართველოს ლაბორატორიაში სხვადასხვა დანიშნულების პერიმეტრის გარემონტების პროცესი ინტენსიურად გაგრძელდება. მოქალაქეებს საკუთარი შემოსავლების კონტროლით პირადი ინფლაციის დაანგარიშება შეეძლება. ამის საშუალებას მათ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ახალი პროგრამა აძლევს. ინფლაცია ქვეყანაში არსებული ფასების ზოგად მაჩვენებლებს ზომავს, ხოლო პერსონალური ინფლაცია იანგარიშება კონკრეტული მომხმარებლისთვის პრიორიტეტული საქონლის ფასების ცვლილებების მიხედვით. ახალ პროგრამას აფასებენ ეკონომიკის ექსპერტებიც. ლევან კალანდაძის განმარტებით, ეს მოქალაქეს საკუთარი ხარჯების კორექტირების საშუალებას აძლევს. პერსონალური ინფლაცია ის კალკულატორის პროგრამა მსოფლიოს წამყვალ ქვეყნებში უკვე მოქმედებს. არის მნიშვნელოვანი იმით, რომ ზოგადად ინფლაცია არის უშუალო მაჩვენებელი მთელი ქვეყნის მასშტაბით, ხოლო უშუალო თითოეულ ადამიანს შეუძლია შევიდეს, როგორც თავისი, ასევე თავისი ოჯახის წევრების ხარჯების მიხედვით, დათვალოს მისი პერსონალური ინფლაცია. ეს შეუძლია მას ვებსაიტზე შევიდეს, ვებსაიტზევე დათვალოს, რა საკურველი ამას აქვს ფუნქცია, რომ შეინახოს და ეს უბრალოდ მისი ხარჯების სტრუქტურას განსაზღვრავს და მისთვის იქნება მნიშვნელოვანი, თუ არსებული ინფლაცია რამდენად შეხება მას კონკრეტულად. პერსონალური ინფლაციის კალკულატორი, ეს არის საშუალება, ეს არის ინსტრუმენტი, რომ თითოეულმა მოქალაქემ საკუთარი შემოსავლებისა და ხარჯების მიხედვით ონლაინ რეჟიმში პრაქტიკულად დამატებითი ინფორმაციის, დამატებითი მონაცემების შეტანის გარეშე დაიანგარიშოს საკუთარი პერსონალური ინფლაცია და იმ ინფლაციურ ტრენდთან დაკავშირებით გარკვეულწილად დააკორექტიროს საკუთარი ხარჯების სტრუქტურა.